ზაფხულის ცხელ დღეებთან დაკავშირებით დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი მოქალაქეებს რეკომენდაციებით მიმართავს. ცენტრის ინფორმაციით, მაღალი ტემპერატურის პერიოდში სასურველია დღის ყველაზე ცხელ საათებში ქუჩაში გადაადგილებისაგან თავის შეკავება. სპეციალისტები მოსახლეობას საკმარისი რაოდენობით წყლის მიღებისკენ მოუწოდებენ და ურჩევენ თავი არიდონ ალკოჰოლის, ტკბილი და კოფეინის შემცველი სასმელების მოხმარებას. აუცილებელია მივიღოთ დიდი რაოდენობით წყალი, მოვერიდოთ მზის პირდაპირ სხივებს, ამავდროულად შევამციროთ შუა დღეს, როდესაც ყველაზე მაღალია ტემპერატურა ქუჩაში, ღია სივრცეში გადაადგილება ასევე გასათვალისწინებელია, რომ უნდა შემცირდეს რასაკვირველია ალკოჰოლის მიღება. თავი შევაფაროთ ხოლმე ისეთ შენობებს, სადაც გაგრილება არის შესაძლებელი, ხოლო საცხოვრებელ სახლში შევინარჩუნოთ სიგრილე, გავანიავოთ მხოლოდ მას შემდეგ, რაც ტემპერატურა ჰაერისა მნიშვნელოვნად დაიწევს და რაც მთავარია, ყურადღება მივაქციოთ ჩვენს გარშემო მყოფ ადამიანებს, მოხუცებს განსაკუთრებით, ბავშვებს, ვურჩიოთ მათ, რომ რაც შეიძლება მეტი დრო გაატარონ სიგრილეში.